საღამომშვიდობისა, ხუთშაბათს ტრადიციული დროით თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. საკმაოდ საინტერესო და აქტუალური თემა შევარჩიეთ დღეისთვის სასაუბროდ. ჩვენი სტუმარით საკმაოდ ცნობილი და კვალიფიციური ექიმია, მაშასე მომდევნო 1 საათის განმავლობაში ბრონქიტსა და ძირითადად ბრონქულ ასთმაზე გესაუბრებით და სტუდიაში იმყოფება ექიმი ალერგოლოგი მედიცინის დოქტორი ასოცირებული პროფესორი ვახტანგ ბერიძე. საღამომშვიდობისა, ბატონო ვახტანგ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ბოლო-ბოლო მოკლედ გამონახეთ დრო იმისთვის, რომ ჩვენთან მოსულიყავით სტუმრად სტუდიაში, იმიტომ რომ ჩვენ არაერთი მცდელობა გქონდა, ყოფილიყავით ჩემი ექიმის სტუმარი. და დრო რომ არ დავკარგო, პირდაპირ კითხვით გადავალ, ბრონქული ასთმა, ძირითადად თქვენ უნდა ბრონქიტებსაც შევხედოთ, მაგრამ მაინც ბრონქული ასთმა არის ალბათ თან ჩვენი კლიმატისთვის უფრო აქტუალური თემა, აჭარაში, ბათუმში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის ძალიან დიდი გამოწვევა და პრობლემა არის ხოლმე. როგორ ყალიბდება და რამდენად ხანგრძლივი პროცესია, მოკლედ რა ხდება გამომწვევი, აი მოკლედ რომ მიმოვიხილოთ და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა დიაგნოსტირებას. სანამ კონკრეტულად მაგსაკეთზე გადავიდოდით, მე მინდა რამდენიმე სიტყვით თუ შეიძლება თუ უბრალოდ გვაქვს შევეხო ბრონქული ასთმის გავრცელებას. ეს დღეს პრობლემა არის, საერთოდ გავრცელება, იმიტომ რომ ყველა ლიტერატურული მონაცემებით და ყველა სტატისტიკით დღეს დღეობით სოფლიოში 300 მილიონი ადამიანი დაავადებული და ტენდენცია არის რომ 100 მილიონით მოემატებს 2025 წლისათვის. მაგრამ აი უკანასკნელი მონაცემით, აი ბოლო მონაცემით მე ვნახე ამერიკის შეერთებული შტატების ალერგოლოგიის ასოციაციის მიერ გამოქვეყნებული ნაშრომები, სტატისტიკა და ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია. მივიღე რომ აი უკვე ამ წლისათვის არის 2018 წელს აღინიშნა არა მარტო ბრონქული ასთმის მატების შეჩერება, თითქმის კლებად დაიწყო. რა განაპირობებს ჯერ ასეთ გავრცელებას, რა განაპირობებდა უფრო სწორად და რისი შედეგია ის რომ ამ თემაზე ნამდვილად გესაუბრებთ, მაგრამ მე მინდა ჩვენ რეგიონსაც შევეხოთ, იმიტომ რომ აი ბრონქული ასთმის გავრცელება ნამდვილად აი ბათუმში ბევრ ჩვენთანგან თუ გინდ მედიცინის მსახურს რო შევეკითხოთ, არ იცის რამდენი პროცენტია დაავადებული ბავშვები ან მოზრდილები. არ ითვლება სტატისტიკა. არ იყო სტატისტიკური მონაცემი. გამომდინარე და ჩვენ შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და პოლონეთის სილიზეს უნივერსიტეტს შორის მემორანდუმის საფუძველზე გაფორმდა ხელშეკრულება და ქალაქ ბათუმში ჩავატარეთ ერთობლივი საერთაშორისო კვლევა. ეს კვლევა ტარდება 4 ქვეყანაში ერთდროულად: უკრაინა, ბელორუსია, კანადა და საქართველო. საქართველოდან არჩეული იყო ბათუმი. ეს კვლევა მიმდინარეობდა 4 წლის განმავლობაში და მსმენელი ალბათ მიხვდება, რომ სკოლები იყო არჩევითი და გამოკითხული იყო 6000 ბავშვი. რის მიხედვით შეირჩა ბატონ ვახტანგ თუ იცით? არ შემთხვევითობის პრინციპით, იმიტომ რომ ჩვენ გვიდოდა რამდენი პროცენტი დაავადებულია ბათუმში ბრონქული ასთმით. ახლა რა შედეგები მივიღეთ? საინტერესო ესაა. გამოკითხული 6000 ბავშვიდან იყო საერთაშორისო მონაცემით მიღებული კითხვარი, 113 კითხვარი იყო და მათ შორის ერთ-ერთი კითხვა იყო ასეთი: თქვენ ბავშვს ჰქონდა დასმული დიაგნოზი ასთმა თუ არა? იცით რამდენმა უპასუხა დიახო? 59 ბავშვმა. უპასუხა და ეს არის ძალიან დაბალი. დაბალი, ესე გამოდის რომ ბათუმში დაახლოებით ამ კითხვარის აი ამ მონაცემებით 1.8% იყო დაავადებული ბრონქული ასთმა. ეს შესაძლოა ხომ არ შეიძლება ვივარაუდოთ რომ დადასტურებული დიაგნოზე როცა ვსაუბრობ და შეიძლება დაუდასტურებელი. ეს იყო დადასტურებული დიაგნოზი. ამის შემდეგ წავიდა კვლევა უკვე იმ ბავშვებისა, რომლებმაც ჩაგვიწერეს ანკეტაში რომ მათ აქვთ სპინალის სუნთქვა, მათ აქვთ ასთმის გარკვეული სიმპტომები, მაგრამ ამობდნენ და გვიწერდნენ რომ მათ ბავშვს აქვს სპაზმური ბრონქიტი. აი ზუსტად ასეთი ბავშვი შეირჩა 500 ბავშვი და ამაში დავიხმარა ჩვენ აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრმა. ეს ძალიან დიდი კარგი საქმე გააკეთა ქალბატონმა ნინომ განსაკუთრებით და გამოვიკვლიეთ ეს ბავშვი სრული კვლევა ჩატარდა, მაღალ ტექნოლოგიური და აღმოჩნდა როგორ ამ 107 ბავშვს, რომელსაც აი თავისი მშობელი ამბობდა რომ ჩემ ბავშვს აქვს ბრონქიტი, ბრონქოსპაზმი, დაუდგინდა ბრონქული ასთმა. ახლა ეს რას მიანიშნებს? აი დღესაც ბევრი მშობელი ამბობს და მე მინდა ტერმინოლოგია ვიხმაროთ მედიცინის ენით ცოტა მიუღებელია ეს, მაგრამ აი ასნაირად ჩემ ბავშვს ბრონქები აქვს. აი და ზუსტად ასეთ
მშობელი ამბობდა ჩემ ბავშვს ბრონქები აქვს, ბევრ მათგანს დაუდგინდა ასთმა. ასე რომ დღეისათვის უკვე დადგენილია რომ ბათუმში 5.1 ბავშვი, 1% ბავშვს დაავადებულია ბრონქული ასთმით. ახლა მეორე პრობლემა რა? სანამ მეორე პრობლემაზე გადახვიდოთ ბატონო ვახტანგ, დავაზუსტებ უბრალოდ. აი ეს როდესაც კვლევები ტარდებოდა და გამოკითხვები, ასაკობრივი კონტინგენტი გათვალისწინებული იყო თუ სხვადასხვა ჯგუფები? 6-დან 7 წლამდე ბავშვები. ახლა მეორე პრობლემა შეიქმნა რა? რომ აი ეს ბავშვები არიან აღრიცხვაზე თუ არა ადგილობრივ ჯანდაცვის ცენტრებში. გამოიკვლია რომ ჩვენთან ბათუმში აი ყველა რა ქვია ოჯახის ექიმების გამოკითხვით მთლიანად ბათუმში აღრიცხვაზე დღეისათვის არის 450 ბავშვი. სინამდვილეში 1214 ბავშვი არის დაავადებული ბრონქული ასთმით. აი ეს ბავშვები არიან ის ბავშვები, რომლებსაც ჭირდება უკვე კურნალობა, პრევენცია და ყველა ეს ღონისძიების ჩატარება, რაც თქვა ბრონქული ასთმისთან არის. კი ბატონო, და ვიდრე უშუალოდ ამ დაავადებაზე საუბარს დავიწყებდით, ანუ მიმოვიხილავდეთ გამომწვევს და ასე შემდეგ, თქვენ ახსენეთ აი საერთაშორისო კვლევები და სტატისტიკური მონაცემები, რომლის მიხედვითაც დღეს მდგომარეობით უკვე კლებადია სტატისტიკა, ხო? რამ განაპირობა ბატონო ვახტანგ, ანუ ეს არის კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებული, ვთქვათ, სტატისტიკური მონაცემები. დიახ, თუ ეს არის რაღაცა განვითარდა მედიცინა ამ კუთხით და სამკურნალო საშუალება. აი მე შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ასთმა არის კონტროლირებადი. ასთმა მაგალითად აი მე ვიტყვი ერთ თქვენ ყველასათვის ცნობილ პიროვნებას ტეილორი. ტეილორი იყო დაავადებული ძალიან მძიმე ბრონქული ასთმით, მაგრამ გარდაიცვალა 92 წლის ასაკში, მგონი 2 წლის წინ, ხო? კი ბატონო, მართვა არის შესაძლებელი თქვენ ამ დაავადების მართვა, ქალბატონი ტეილორი მართავდა. თუ ადამიანი ბრონქულ ასთმას მართავს, ბავშვი ბრონქულ ასთმას მართავს, მშობელი ამას აკეთებს, ამ დაავადება ამის საშიშროებას არ შეუქმნის. თუმცა როგორც აღმოჩნდა, მშობლები ხშირად უშვებენ შეცდომას, ხო, ანუ რაღაც სიმპტომებს უკავშირებენ ბრონქიტს და ამ დროს არის ბრონქული ასთმა, ხო, და შეიძლება შორსწასული ფორმებიც იყოს საბოლოო ჯამში თუ სწორად ვამბობ. კი ბატონო, და აი ბრონქული ასთმა ფაქტურად ყველა ასაკში შეიძლება განვითარდეს, როგორც ბაღის ასაკის ბავშვებში, ასევე მოზრდილებში, ხო? რა გამომწვევი რა ხდება? ეს არის ხშირი გაციებები, ბოლომდე არანამკურნალები, ვთქვათ, ვირუსები, გრიპები და ასე შემდეგ, თუ არის სხვა გამომწვევებიც? პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ რა არის ასთმა. რა ასთმა საერთოდ, ხო? ჩვენ ვიცით რომ ასთმა არის მწვინავი ადამიანს აქვს მწვინავი სუნთქვა. აი დღეისათვის უკვე ცხადია რომ ყველა მწვინავი სუნთქვა ასთმა არა და ყველა ბრონქული ასთმით დაავადებულია არ სწრეს. გამომდინარე აღნიშნულიდან უნდა ვიცოდეთ რა არის ასთმა. ასთმა ეს ბრონქების მე ვიტყვი, ამინდა რომ სამედიცინო ტერმინოლოგია გასაუბროთ, ეს ბრონქების ჰიპერრეაქტიულობა. ჰიპერრეაქტიულობა, რომლის დროსაც ვითარდება ბრონქების სპაზმი. ეს სპაზმი შეიძლება თავისით მოიხსნას ან მედიკამენტის ჩარევით. ახლა რა არის ძირითადი ეტიოლოგიური ფაქტორი? რა არის ძირითადი გამომწვევი? უნდა განვასხვაოთ გამომწვევი და რისკ ფაქტორები, გამწვევების მიზეზები. გამომწვევი შეიძლება იყოს პირველ რიგში ძალიან დიდი ყურადღება ექცევა გენეტიკურ ფაქტორს. კერძოდ, თუ მშობლებიდან ვთქვათ, ერთ-ერთი არის დაავადებული ბრონქული ასთმით, იქ არის მოსალოდნელი, რომ 30% არის იმის რისკი, რომ განვითარდეს ერთ ბავშვს ბრონქული ასთმა. თუ ორივე მშობელი არის ბრონქული ასთმით დაავადებული, უკვე 75%-ში არის რისკი, რომ მათ ბავშვს განვითარდეს ბრონქული ასთმა. ეს ერთი. შემდეგი არის ესე იგი სენსიბილიზაცია, ორგანიზმის აუტანლობა პირველი საშინაო მტვერზე, ეს 85%-ზე აქვთ თანდაყოლი საშინაო მტვერზე ალერგია. ეპიდერმალური, მაგალითად, ძაღლის ბეწვზე, კატის ბეწვზე, ეს ვთქვათ, აუტანლობა ქონდეს და ამის გამო ვითარდებოდეს ასთმა. ყველა ეს ფაქტორები ადამიანს აქვს.
მაგრამ რამ შეიძლება გამოიწვიოს გამწვევა თქვენ ეს გაინტერესება. დიახ, იმიტომ რომ მე ვიცნობ ადამიანს ბატონო ვახტანგ ჩაგეჭრებით, რომელსაც მტვერზე აქვს ალერგია და ეწყება ხველა, მაგრამ ეს არა მხოლოდ იმ დროს თუ კი რაღაცა იყნოსა ეს მტვერი ან ასე შემდეგ, ანუ სხვა დროს არ აღენიშნება რაღაც გამწვევა. ეს არის მაპროვოცირებელი ფაქტორები. კერძოდ, მაპროვოცირებელი ფაქტორი არის მაგალითად ფიზიკური დატვირთვა. ცივი, ნესტიანი, თქვა ტენიანი ამისი კლიმატი. ფიზიკური მაგალითად არის ემოციური ფაქტორი. ზედმეტი აი შემთხვევაში მქონია შემთხვევა აი სიცილის დროს განვითარებული ასთმა. ყველა ეს მაპროვოცირებელი ფაქტორი არის. გამომდინარე აღნიშნული და აი თქვა ფეხბურთელი ხო არის ბევრი ფეხბურთელი ჩვენ იცნობს საზოგადოება რომ მათ აქვთ ასთმა. ამიტომ ფეხბურთელი დაწყების წინ, თამაშის დაწყების წინ ღებულობს ბრონქოდილატატორს, რომ არ განვითარდეს და არ აღენიშნებოდეს მას ეს შეტევა. ესე იგი მე მინდა კიდევ ერთხელ ჩამოვყალიბდეთ, რომ ეტიოლოგიური ფაქტორი ეს არის თანდაყოლილი თქვა და მას აქვს ალერგია საშინაო მტვერზე, ძაღლის ბეწზე, თქვა სხვა ფაქტორებზე. მტვერზეც მათ შორის ხო სეზონურობა რამდენად არის კავშირში ამ გამწვევებასთან ბრონქიტის ბატონო ვახტანგ. სეზონურობა, რომ იციან რომ გაზაფხულზე მიმწვავდება. კარგად თქვით თქვენ, აი სეზონური ბრონქული ასთმას რომ ვეძახით, ყველა ეს არის ალერგია ყვავილის ტურის მიმართ, ანუ პოლინოზი. ევოლუცია შეიძლება იყოს ეტიოლოგიური ფაქტორი. გამწვევა ის რაც გითხარით თქვენ. კი ბატონო და ერთ აინტერესებს უბრალოდ ჩვენ მაყურებელი რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ვერ დაგვიკავშირდა, გქთხოვა დაგვესვა ეს შეკითხვა. ყავს შვილი, სამწუხაროდ ასაკი არ დაუკონკრეტებია და ყოველ დილით აქვს ცემინება. და ეს შეიძლება სადღაც 12 წლის პროდიუსერი მიზუსტებს ყურში, ყოველ დილით აქვს ბავშვს ცემინება და ეს შეიძლება იყოს ასთმასთან პირდაპირ კავშირში, თუ იქ შესაძლოა უბრალოდ ალერგიული ფონი იყოს. კარგი თქვა. ესე იგი ყოველ დილით. ხო, ეს არის ალერგიული რინიტი. ალერგიული რინიტი ანუ შეიძლება იყოს რინოკონიუნქტივიტი, თვალის ხავილის კონდეს ამბავს ერთჩვეულებრივი შეიძლება იყოს გამოწვეული როგორც ვთქვით საშინაო მტვერით, ყველაფრით ამიტომ და შეიძლება იყოს გამოწვეული თქვა სცენარეული მტვერით, ხო? პირველ რიგში დიაგნოსტირებაა საჭირო. დიაგნოსტირება რა რის მიმართ ჩვენ უნდა დავიჭიროთ პირველ რიგში ალერგენი. და ალერგიის მკურნალობის ყველაზე კარგი მეთოდი არის ალერგენის მოცილება. გამომდინარე რომ თქვენ ვიცით თქვენ ახლა ეს კითხვა დაგისვათ ხო ჭირდება ალერგოლოგის კონსულტაცია და გამოკვლევა. კი, უნდა იმას რაც გაძლევს ალერგიას, ხო? მე მგონი ეს არის გამოსავალი ამას. მე უკვე პრობლემა მოხსნილი იქნება. თავარია დავიჭიროთ მიზეზი რა არის რა ტრიგერი არის გამომწვევი. კი ბატონო, თუ როგორ ხდება დიაგნოსტირება ბრონქული ასთმის, ამაზე ჩვენ აუცილებლად გვექნება ბატონო ვახტანგ საუბარი. ვთქვით რომ შესაძლოა ეს იყოს გენეტიკური განწყობაც და ვთქვათ შეძენილის, ხო, ბრონქული ასთმები. აი, როდესაც არის გენეტიკური ამ შემთხვევაში, ეს რა საკში იჩენს ხოლმე თავს ძირითადად დაავადება თუ შესაძლოა რომ მკურნალობა შემდგომ იყოს ეფექტური ბატონო. ძალიან მალოთ ამ კითხვისათვის ძალიან კარგი კითხვა არის და გეტყვით რატო. არის პირველადი პრევენცია და მეორეული პრევენცია. პირველადი პრევენცია რას ნიშნავს? თუ ოჯახში დატვირთული ალერგიული ანამნეზი ხო, ხალბატონი რომელიც ორსულად არის ხო, აი მაშინ მე უნდა დაიწყოს ელიმინაცია. ანუ მან უნდა იყოს ჰიპოგია ალერგული დიეტაზე, მან უნდა მოერიდოს თქვა ყვავილის ტვერს, მან უნდა მოერიდოს აი ბურდღის ბალიში ხო? ჩვენ ვიცით ვიყვარს ყველას ხო? ყველაზე ძლიერი ალერგენია და გამწვევია. ამიტომ აი თევზის გონი ყველა აი ასეთი პროდუქტები, აი ასეთი ალერგენები ხო უნდა მოიცილოს. მეორადი ტრიგერები რა არის? რა არის ის რომ თქვათ ბავშვის, ავიღოთ ბავშვი ხო? თქვათ ოთახში სადაც ბავშვი არის არ უნდა იყოს ნოხები დიდი რაოდენობით, გადატვირთული მებელი, საწოლი ბავშვის არ უნდა იყოს საწოლზე, აი ბურდღის, მატყლის ბალიჩი და აი ასეთი ის რაც იზიდავს მტვერს, ხო? ამიტომ მეორე პრევენცია ამას ნიშნავს. როდესაც მწვავდება ასთმა, რა რისკების წინაშე დგება, როცა პატარებზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ბავშვებში ალბათ უფრო რთულია ამ შეტევითი ხვალების მართვა, რა უკიდურესობამდე შეიძლება მივიდეთ. პირველი პრობლემა პირველად დახმარება, რა მოიაზრება საშინაო პირობებში. ახლა პირველი პრობლემა არის სამწამდე ასაკის ბავშვებზე ბრონქული ასთმის დიაგნოზის დასმა. დღეს მსოფლიოში არ არსებობს
ის კრიტერიუმები, რომლებიც ჩვენ გვაძლევდეს საშუალებას, რომ 3 წლამდე დავსვათ ბრონქული ასთმის დიაგნოზი, მაგრამ არის ცალკეული აი ასეთი სტანდარტები, რომ თქვათ 4 ექიმი, რომელიც ადასტურებს მრავალჯერ მსტვინავ სუნთქვას. 4 ექიმი, რომელიც ადასტურებს, რომ ეს არ იყო ვირუსული ინფექცია, ეს იყო ყოველგვარი ტემპერატურული რეაქციის გარეშე და ვირუსული ინფექციის გარეშე მსტვინავი სუნთქვა, თქვენ უნდა მიიტანოთ ეჭვი, რომ ხო არ არის ასთმა. ამის შემდეგ ტარდება გამოკვლევები და შეიძლება რომ დაისვას დიაგნოზი ბრონქული ასთმის. აქვს ალბათ თავისი რისკ ფაქტორებიც ბატონო ვახტანგ ასთმას იგივე ახასიათება თუ არა ხშირი გაციებით, სასუნთქი გზების ხშირი ინფექციებით, აი მწველები რამდენად მიეკუთვნებიან რისკ ფაქტორებს, რომ ხშირად გქონდეთ ეს გამწვავებები უკვე დაბინძურებული გარემო მათ შორის რამდენად რთულია, იმიტომ რომ ეს წლიდან წლამდე უარესდება ეკოლოგიური მდგომარეობა ხო? კი, ნამდვილად ამას ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ბრონქული ასთმის განვითარებაში და სასურველი არის ყოველთვის ჩვენ ვამბობთ, რომ აი ვთქვათ იმ პერიოდში, როცა ბავშვს ან მოზლის აქვს პოლინოზი, ანუ ყვავილის ტვინის მიმართა, თუ რომელი მცენარე იცის, რომელი მცენარის მიმართა ჩვენ აი ბათუმში მაგალითად არის აპარატი, რომელიც საზღვრავს და ყოველ კვირაში ერთხელ ალერგოლოგიური ცენტრი აცხადებს ბათუმში რომელი სცენარის მტვერი არის მომატებული. აი ასეთ შემთხვევაში ასეთმა პიროვნებამ, ასეთ ბავშვმა უნდა მოერიდოს სეინობას, სკვერებში, ბაღში, სადაც ეს სცენარი არის. რამდენიმე ტიპია ბატონო ვახტანგ ასთმის ცნობილი, რამდენად დამეთანხმებთ ალბათ ეს არის გარდამავალი, მუდმივი, საშუალო სიმძიმის და მძიმე ასთმის ფორმები, ხო? როგორ ხასიათდებიან ისინი და მოკლედ ხო? პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ, რომ ბრონქული გზების შევიწროებასთან ხო პირდაპირ კავშირში უფრო რომელი პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ, რომ ბავშვებში მეტი არის ეგზოგენური ასთმა. ეს რას ნიშნავს? ეგზოგენური ესე გარე ფაქტორებით გამოწვეული ასთმა ბავშვებში და მოძილებს უფრო ჭარბობს ენდოგენური ასთმა. ესე, ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დროული დიაგნოსტიკა, დროული პრევენცია ააცილებს ბავშვს და მოძილსაც ბევრი თქვათ ესეთი უარყოფითი ნიშნებისგან. კი ბატონო და ბატონო ვახტანგ ბევრი მოკლედ ვისაც აქვს პრინციპში ბრონქული ასთმა მეტნაკლებად იცის ალბათ ეს ანამნეზი და გამოვლინებებიც და ასე შემდეგ უფრო დიაგნოსტირებაზე რომ ვესაუბროთ ვიდრე რეკლამაზე გავალთ როგორ ხდება დადასტურება თქვენ ახსენეთ პრინციპში რომ ალერგოლის ხო დიახ აი გამომწვევის გამოვლენა ხო პრინციპში რაზეც არის ალერგიული მაგრამ არის ალბათ სხვა სადიაგნოსტიკო საშუალებებიც როგორ ხდება თანამედროვე მედიცინაში დადასტურება? ახლა პირველი დიაგნოსტიკა გხდება. ეს არის დიაგნოსტიკა საფეხურებრივი მიდგომა ჭირდება ამასაც. პირველ რიგში უნდა იყოს კარგად შეკრებილი ანამნეზი. ოჯახური ანამნეზი, დედის ორსულობა, თუ ბავშვია საუბარი, ცხოვრების პირობები, გათვალისწინებული უნდა იყოს პროფესია ადამიანის მუშაობდა, გათვალისწინებული უნდა იყოს რა რესპირაციული დაავადებები აქვს, გადატანილი ყველაფერი ეს უნდა შეიკრიბოს სრულყოფილად ანამნეზში. აი ამის შემდეგ უკვე იწყება გამოკვლევები. პირველი რაც თქვათ ადგენს და საჭირო არის რომ ბრონქული ასთმის დიაგნოზი დავადგინოთ, ეს გახლავთ სპირომეტრი, ანუ ფილტვის გარეკანის უთქვის ფუნქციის დადგენა. მე ვარ იმისა რომ აი ჩვენს ალერგოლოგიურ ცენტრში არის და იყო და პირველად საერთოდ ეს აპარატი ჩვენ შემოვიტანეთ, რომელიც ზუსტად გვეუბნება გვაქვს თუ არ გვაქვს ასთმა. ახლა რა არის სპირომეტრია? უბრალოდ ძალიან მარტივად გეტყვით. ეს არის ამოსუნთქულ ჰაერში, თქვათ საზღვრავს ფილტვის საწყო ტევადობას, ფორსირებულ ამოსუნთქვას და სხვა პარამეტრებს. ახლა როგორ ხდება ჩვენ თქვათ გავუკეთეთ პაციენტს და აღმოჩნდა რომ პარამეტრები უკვე ვიცით რამდენი აქვს და მას მივეთით ბრონკოდილატატორი აქვს თქვათ ვენტოლინი ხო ბრონქების გამაფართოებელი და 20 მედიკამენტია ეს ხო მედიკამენტია ხო 20 წუთის შემდეგ ჩვენ ნახულობთ ხო არ გაუმჯობეს და აი უკვე თუ 20 წუთის შემდეგ 12%-ით გაუმჯობეს და ბრონქული ასთმის ესე ბრონქოს პარამეტრები ხო მაშინ ჩვენ პირდაპირ ვამბობთ რომ ამ პაციენტს აქვს ბრონქული ასთმა. გარდა კვლევისას პირველ
თავარი არის პირველი. გარდა ამისა, არის კანის ტესტირება არაინფექციული ალერგენებით. რა არის ახლა ეს? კანის სინჯი ეგრეთ წოდებული, ხო? როგორც პოპულაციაში არის გავრცელებული. ეს გახლავთ ჩვენ გვაქვს ურთიერთობა, ხელშეკრულება გერმანიის ალერგოფარმასთან, ყოველ თვეში, თუ არა ორ თვეში ერთხელ შემოგვაქვს ალერგენები და ამ ალერგენებით ვაკეთებთ კანის ტესტირებას, კანის სინჯებს. ეს კეთდება მხოლოდ 2 წლის ზევით, ეს პირველი პირობა ესაა და მეორე პირობა გამწვავების პერიოდში არ შეიძლება. 2 წელი ანუ ასაკს გულისხმობთ, ხო? ასა 2 წლის ასაკის შემდეგ. ახლა ზუსტად 20 წუთში ამ კანის ტესტირების შემდეგ ძალიან კარგი იყო რომ ჩვენ ეს თქვა ქონებოდა თქვა ეს ის თქვა ენახა მაყურებელს 20 წუთში ნახულობთ რომ დავიჭერთ გამომწვევ ალერგიას. ის რაზეც ამ ბავშვს ან მუზდის აქვს ალერგია, ის ადგილი წარმოიქმნება პაპულა, თქვა ექნება გიბერები იმუბრისა და უკვე ვიცით რომ გამომწვევი რა არის. გარდა ამისა ჩვენ გვაქვს და საქართველოში ეს აპარატი სულ 3 ცალია მგონი მე ასე ვიცი ასეთი ისა ამოსუთქულ ჰაერში აზოტის მონოქსიდი. ეს საკმაოდ ძვირად ღირებული აპარატია, საკმაოდ ინფორმაციული არის და რაც გვაძლევს ეს აპარატი. პირველ რიგში ბევრი თქვა ბრონქული ასმით დაავადებული ღებულობს საინგალაციო კორტიკოსტეროიდს, რომელსაც მე თქვენ მერე მოგახსენებთ. აი ეს აპარატი თუ ჩვენ ნახეთ რომ ამოსუთქულ ჰაერში აზოტის მონოქსიდის ნორმის ფარგლებში თქვენ შეგიძლიათ უკვე თავისუფლად შეგიძლიათ რომ მოხსნათ საინგალაციო კორტიკოსტეროიდი. ეს ძალიან ბევრი ამის მანიშნებელია და საკმაოდ ძვირად ღირებული პრეპარატი არის. აი ეს უკვე ის არის. გარდა ამისა არსებობს და ინდივიდუალური პიკლომეტრი. ეს უნდა მეკითხა. პიკლომეტრი ეს რატო არის კარგი? ეს არის მოწყობილობა არის ასეთი, ხო, რომლითაც პატარა აპარატია, არც ისეთი ძვირია. ეს არის ინდივიდუალური და ბრონქული ასმით დაავადებული. აი თქვა ნახავს დილით რომ ცოტა ვერ გძნობს კარგად თავს, ხო? ნახავს ჩასუდგეთ. ესე ამოსუთქული ჰაერის სიჩქარეს ომავს. თუ ნახარ რომ რაც უნდა გქონდეს მას 20%-ზე დაბალია, უკვე მან ფიქრობს რომ მას აქვს. აი ეს არის აპარატი, რომელშიც უნდა ჩასუნთ, ხო? ეს უნდა ჩაბეროს. ესე იგი რას ნიშნავს უკაცრავად ასეთი ამოსუნთქული ჰაერის ნაკადის სიჩქარეს. თუ ეს ნაკადის სიჩქარე შემცირებულია 20%-ით, ესე იგი პაციენტს აქვს გამწვევა და აქვს მიშეტება და სათანადო პრეპარატს ღებულობს. ფილტვის ფუნქციის ტესტები. ესეც არის ერთ-ერთი სადიაგნოსტიკო რა ტიპის ტესტები? სპირომეტრია, მაგი ეგ რაც ჩვენ ვისაუბრებთ. ეს გახლავთ სპირომეტრია, ანუ ფილტვის გარეგანის უთქვის ფუნქცია. ის საზრობა მაგით. და პირველადი დახმარება აუცილებლად, აი მაგალითად ვიცნობ ადამიანს, ბატონო ახთანქ, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ხანია ბრონქული ასთმა დადასტურებული და წლების განმავლობაში მკურნალობს და ხშირად როდესაც ეწყება ხოლმე შეტევა, მიმართავს ასეთ ხერხს საყინულიდან გამოაქვს ყინული და ესე ცივ-ცივად თუ შეიძლება ესე ითქვას, ყინულის ნატეხებს მიირთმევს, ჭამს და ეს არ ვიცი ეხმარება მოკლედ სუნთქვის გავლებაში. ეს დაუშვებელია. მას ხო გეუბნებით ეტყობა აი პიროვნებას რაღაც სხვა დაავადება აქვს, თორე ყველა შემთხვევაში ყინული პირიქით დაავადებას გაამწვევს. ახლა თუ ჩვენ დრო გვაქვს მკურნალობასთან დაკავშირებით. კი, აი პირველადი დახმარება უცებ აი შეტევის დროს რა შეიძლება და ბუნებრივად გადავთ. რა უნდა იცოდეს პრობლემა და რა უნდა იცოდეს თქვა პაციენტმა, რომელსაც ბრონქული ასთმით დაავადებულია. თუ მას აქვს სპინავის სუნთქვა, გულმკერდის შებოჭილობა, ჰაერის ქოშინი, ჰაერის უკმარისობა. აი ლაპარაკის დროსაც რო იძლებიან. და არა, ბგერებს, სიტყვებს ვერ წარმოთქვამს ნორმალურად. ეს უკვე შეიძლება. მან რა უნდა გააკეთოს პირველ რიგში, რაც შეიძლება სუბთ გამოაღოს ფანჯრები, სუბთ ჰაერი ჩაისუნთქოს და მიიღოს ბრონქოდილატატორები. ეს ყველა ასთმით დაავადებულმა იცის და მას უდევს სახში. ეს არის სალბუტამოლი, პენტოლი თუ სხვა რომელიმე სხვა პრეპარატი. პირველი რაც მან უნდა გააკეთოს. ამის შემდეგ 20 წუთში კიდე გაიმეორებს, ნახავს თუ მისი მდგომარეობა უკვე არ გაუმჯობესდება, უნდა მიმართოს სასწრაფოდ ექიმს. კი ბატონო, ახთანქ, როგორც ვიცით, ეს სამკურნალო საშუალებები რამდენიმე საფეხურისგან შედგება, 5 საფეხურად იყოფა თუ სწორად
მაქვს ინფორმაცია, მოკლედ რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ აი მკურნალობის მეთოდებზე, მათ შორის შევეხებით რამდენიმე კითხვით ქრონიკულ ბრონქიტებსაც, იმიტომ რომ არის ჩვენი მაყურებლის ინტერესი და გავაგრძელებთ საუბარს რეკლამის შემდეგ. ჩემი ექიმი ისევ რამდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებათ, ახლა კი დროს რეკლამას უთმობთ და გველოდეთ. ჩემი ექიმი ისევ პირდაპირ ეთერშია და ჩვენ ქრონიკულ ბრონქიტსა და ბრონქულ ასთმაზე გესაუბრებით. გადაცემის დღევანდელი სტუმარია ექიმი ალერგოლოგი, მედიცინის დოქტორი, ასოცირებული პროფესორი ვახტანგ ბერიძე. გავაგრძელოთ ბატონო ვახტანგ, პრინციპში ჩვენ ვისაუბრეთ როგორც მახასიათებლებზე ბრონქული ასთმის, ასევე მის სადიაგნოსტიკო საშუალებებზე საკმაოდ სწრაფად და ეხლა დრო არის მოკლედ მკურნალობაზე, რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ შემთხვევაში არის მკურნალობა და შემდგომ პრევენციაც, რა თქმა უნდა. როგორც აღნიშნეთ, რამდენიმე საფეხურის მოიცავს ბრონქული ასთმის მკურნალობა. ზოგადად მე მგონი უფრო ქრონიკულია, ხო, ბატონო ვახტანგ და რთულია მისგან გათავისუფლება. ქრონიკული ასთმა, ქრონიკული დაავადება ნამდვილად ასეა. ახლა რაც შეეხება მკურნალობას. მკურნალობაზე რამდენიმე სიტყვით მინდა თქვა, არის ასეთი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას, ასეთი ორგანიზაცია ჯინა, ანუ ასთმის გლობალური სტრატეგია. ეს რა არის ჯინა და მე თუ შეიძლება ამ სიტყვას კიდევ ვიხმართ, ამიტომ უნდა მივხვდეთ რომ ეს არის მსოფლიო ასთმის გლობალური სტრატეგიის მონაწილე ქვეყნების ინფორმაცია. ეს არის ყოველი 2 წელიწადში იკრიბება მსოფლიოს წამყვანი ექსპერტები ალერგოლოგიაში და ყოველთვის რა არის ასთმაში და მკურნალობის რა ახალი არის, რა მკურნალობაში რა დამატებითი მედიკამენტი შემოვიდა, ამ ინფორმაციას გვათვის. ჩვენ უკვე ვალდებული ვართ რომ ეს ინფორმაცია გავაკეთოთ. ახლა რაც შეეხება მკურნალობას, პირველი ასთმის და ალერგიის საერთოდ მკურნალობაში ყველაზე კარგი არის ალერგენის ტრიგერის მოცილება. ანუ იმ გამოუწვევის მოცილება, რაც ჩვენ ხო აღვნიშნეთ, რომ პირველ რიგში უნდა დადგინდეს რა მიზეზით გაქვთ თქვენ ასთმა. ამის მოცილება, ხო? ეს ერთი. შემდეგ თქვა პირველი სამედიცინო დახმარებაზე ჩვენ ვისაუბრეთ, რომ რა უნდა გააკეთოს პაციენტმა, როცა მას ასთმის შეტევა აქვს და მერე უკვე ხდება ალერგოლოგთან და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ. დღეისათვის მიღებულია 2018 წლის მე კიდევ ვამბობ ჯინას გადახედვით მიღებული ბოლო მონაცემები ამ მკურნალობაში და არის ასთმის მკურნალობის 5 საფეხურიანი თქვა მიდგომა. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს კლასიფიკაცია. ასთმა შეიძლება იყოს დღევანდელი თანამედროვე გაგებით კონტროლირებადი, ნაწილობრივ კონტროლირებადი და არაკონტროლირებადი. მე მინდა ეს განსაკუთრებით მინდა მაყურებელს უთხრა რა. როდის არის კონტროლირებადი? ასთმა არის კონტროლირებადი, როცა კვირაში 2 ან ნაკლები შეტევა აქვს. არაკონტროლირებადი არის, როცა აქვს კვირაში 2 და 3-4 შეტევა, ეს უკვე ნაწილობრივ კონტროლირებადი და არაკონტროლირებადი არის, როცა ყოველ ღამე თქვა და ყოველ დღე მას აქვს შეტევები, ხო? გამომდინარე აი აქედან უკვე მკურნალობაში მიდგომა სხვა არის, მაგრამ ჯინას ბოლო ამ ორგანიზაციის ბოლო გადახედვით გვეუბნება 5-ვე საფეხური ხო არის? პირველივე საფეხურზე თქვენ უნდა დაიწყოთ საინგალაციო კორტიკოსტეროიდები. გასაგები რო იყოს ეს მაყურებლისათვის, ეს არის თქვა მედიკამენტების საინგალაციო, აი თქვა ნებისმიერი, მე არ მინდა რომ მედიკამენტი დავასახელო, არ გამოვიდეს. ისე საინგალაციო კორტიკოსტეროიდი. ჯინა გვეუბნება თუ ადამიანს აქვს ნაწილობრივ არანაწილობრივი კონტროლ არის დაავადება, მან პირველივე საფეხურზე უნდა დაიწყოს ეს საინგალაციო კორტიკოსტეროიდები. ამის შემდეგ უკვე გადადის მეორე საფეხურზე, თუ თქვათ ეს მკურნალობა მას არ ყოფნის, ემატება ლეიკოტინების მოდიფიკატორები. ანუ მე გეტყვით ეს რომელი პრეპარატია, პრეპარატი კიდევ თუ არა უნდა ერთ-ერთი მაინც დავასახელო, აი სინგულარი ვანსიარს რო ვეწარეთ, ხო? უკვე ჩაერთო. ეს არის ძალიან კარგი პრეპარატები, აბსოლუტურად უწყინარი მონტელუკასტი ქვია მას, უწყინარი პრეპარატები, არავითარი გვერდითი ეფექტები არ აქვს და ჩვენ ყავს პაციენტები, რომლებიც 9 თვის განმავლობაში და მეტი ხნის განმავლობაში ღებულობენ და წარმოგიდგენიათ, რომ ის მათ უკვე აღარ ჭირდება თქვა კორტიკოსტეროიდების მიღება ინგალაციის სახით. საკმაოდ ამაზე კარგად ემორჩილებიან. შემდეგი საფეხური არის, როცა თქვა ეს არ არის, უნდა დავამატოთ თეოფილინის
ჯგუფის პრეპარატები და საინგალაციო კორტიკოსტეროიდების დოზა უნდა გავზარდოს. ამას მხოლოდ და მხოლოდ აწესრიგებს უკვე ექიმი ალერგოლოგი ეს მინდოდა მეკითხა რომ ხშირად ირჩევენ ადამიანები დამოუკიდებლად. ექიმი ალერგოლოგიც ამოწმებს და ამას აკეთებს იმ კვლევებით, იმ მაღალსტანდარტული კვლევებით, მაღალტექნოლოგიური კვლევებით, რაც მე დღეს თქვენ გითხარით. კი ბატონო, ხთან გავაგრძელებთ აუცილებლად მაყურებელი გვირეკავს პირდაპირ ეთერში უპასუხოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გამარჯობათ. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს სტუმარს, ეთიმს ძალიან კარგად ვიცნობ და მე შეკითხვა მაქვს ასთმით დაავადებულებზე მედიკამენტები არის ძალიან ძვირი. და თუ შეიძლება რამე სახელმწიფო პროგრამას რომ ასთმით დაავადებულებს მისპარცხეთ ან ნებისმიერზე, თქვა სერეთიც რომელიც მოიხმარს 40 და 42-39 ლარით და რამე შეგავათი სახელმწიფო რამ თვეში ერთი ან სამ თვეში ერთი მადლობა რომ ვიყურებთ სამწუხაროდ ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის თავად ექიმი ალერგოლოგი და არა თქვა ფარმაცევტი კომპანიის წარმომადგენელი სამინისტრო მაგრამ ძალიან კარგი კითხვა და ძალიან კარგია რომ ეს კითხვა დაისვა და რატო აჭარა ჩვენი რეგიონი არის და აი ჩვენი ჯანმრთელობის დაცვის მეცნიერნი აი ვინც მუშაობს ხო ძალიან ბევრი კარგი საქმე გააკეთეს ერთ-ერთი კარგი საქმე რაც მე გითხარით თქვა კვლევები რო ჩატარდა მეორე ის არის რომ ბათუმი არის ერთადერთი ქალაქი მთელი საქართველოს მასშტაბით სადაც ბრონქული ასთმით დაავადებულებზე გასცემს უფასოდ მედიკამენტებს საკმაოდ ძვირად ღებულებს მე ერთ-ერთი პრეპარატი მე სახელს არ დავასახელებ ღირს აპთეკებში 120 ლარი და ღებულობს პაციენტები უფასოდ საერთოდ უფასოდ პაციენტი ღებულობს თორა ეს სახელმწიფოს დახავდება ეს ქალაქ ბათუმი ამის შემდეგ ჩვენ ეს გაფართოვდა ქობულეთმა ძალიან კარგად გააკეთა ეს ხელვაჩაურის რაიონმა ძალიან კარგად გააკეთა ხულოს რაიონმა გააკეთა აი ქედა მე ჩემი რაიონი ეკეთა და ქედაში ვერ მივახდი რომ ეს პროგრამა ჩაერთო თქვა ჩართულიყო ქედის რაიონში გარდა ამისა, მაგრამ ამ პროგრამა ვინ ხვდება ამ თავარი ეს არის. ვინ მოხვდება ამ ვისაც აქვს ალბათ არაკონტროლირებადი ან ნაკლებად კონტროლირებადი. არა, მაგდენზე ვერ გავედით. პირველი ბავშვები, სოციალურად დაუცველები და შეზღუდული საზრობის მქონე პირები. ეს საკმაოდ ბევრია. ყველა მძიმე ასთმა ფლობს ამ სტატუსს და მას ეძლევა საკმაოდ ძვირად ღირებული პრეპარატები. ეს პრეპარატები რაც შეეხება ახლა დასმულ კითხვას, ვიც ჩვენ მაყურებელმა დაგვისვა, თუ რომელიმე ამ თემაში თქვათ შედის ამ რომელიმეში, ან სოციალურად დაუცველია, ან თქვათ შეზღუდული საზრდოებია, მას შეუძლია მივიდეს როგორც არ არის, თორემ ექნებოდა ინფორმაცია ოჯახის ეკიპთან შეიძლება მივიდეს ნებისმიერ ალერგოლოგთან, ასთმურ ფორმას გამოართოს და ეს მიიღებს უფასოდ მედიკამენტებს. კი ბატონო და ბატონო ახლა მინდა მაყურებელი დაგვირეკავ და ჩვენ საუბრობდით აი მედიკამენტებზე, რომელთა თვითნებური მიღებაც არ შეიძლება და ადამიანი მიდის იმ კონდიციამდე, რომ გადამოწმების მიზნით უნდა მივიდეს ხო ექიმ ალერგოლოგთან. დიახ. და ხშირად იციან, რომ როდესაც ერთხელ ქონდა ვიზიტი ალერგოლოგთან დაუნიშნა ეს პრეპარატი და შემდგომ შეტევებზე უკვე თვითნებურად მიდის აფთიაქში, ირჩევს ალბათ არის ჩამონათვალი ნუსხა, რაც რომლებიც რეცეპტის გარეშე გაიცემა. ხო, ამ შემთხვევაში რა უკუშედეგებამდე შეიძლება მივიდეს დამოუკიდებლად შერჩეული დოზები. აი ბოლო 2018 წლის გადახედვით ხო რა ახალი შემოიტანა იმ ორგანიზაციამ რომელიც თქვენ მე დაგისახელეთ. პირველი თუ პაციენტი წლის განმავლობაში ღებულობს და ხმარობს 3 ბალონს სალბუტამოლს ვთქვათ ხო? დიახ. ის მიეკუთვნება რისკის ჯგუფის პაციენტს. ის მიეკუთვნება თქვენ წარმოგიდგენთ რომ 3 ბალონზეა საუბარი და მე პაციენტი მყავს რომელიც მოდის და მეუბნება მე ერთ კვირის განმავლობაში 3 ბალონს მევხმარო. აი ეს ძალიან ისეთი ის არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს დაავადებას ამძიმებს. ამძიმებს იმიტომ რომ ის ამ მხოლოდ ბრონქოდილატატორი ის საერთოდ ვერ მკურნალობს ამ დაავადებას. ამიტომ ასეთ შემთხვევაში თვითნებურად ამ რაოდენობით ბრონქების გამაფართოვებელი პრეპარატების მიღება არ შეიძლება. ამიტომ უნდა ჩართოს სპეციალისტი.
კი ბატონო, როცა მკურნალობაზე ვსაუბრობთ, ბატონო მახტარ, ამ შემთხვევაში ერთნაირია მიდგომები ბავშვებსა და მოზრდილებში, როდესაც შეიძლება იყოს იდენტური ფორმები, ნაკლებად გამოხატული მძიმე ფორმა თუ თქვათ კონტროლირებადი, მაგრამ ეს აქ მხოლოდ დოზებში შეიძლება იყოს სხვაობა, როცა ასაკის სხვადასხვაობაზე გვაქვს თუ სხვა მალოთ კითხვისათვის არის პრეპარატები, ჩამოთვლილი პრეპარატები და მე არ მინდა დღეს კიდე ერთხელ ვთქვი, რომ არ ვერ დავასახებ ამ პრეპარატებს, რომელიც 12 წლამდე კატეგორიულად არ შეიძლება მიღება. რატო? 12 წლამდე წინააღმდეგი ჩვენება არის. იმ პრეპარატის მიღება ამბავიშტათვის არის წინააღმდეგი ჩვენება 12 წლამდე. ანუ რას გულისხმობს, რომ შეიძლება ბრონქები გაუარესდეს ფილტვები? სხვა გვერდითი მოვლენები შეიძლება განვითარდეს. სხვადასხვა თქვათ გამოვლენებები. უფრო დამძიმოს, უფრო მე არ მინდა ჩვენ ყავდა ერთ-ერთი პაციენტი, რომელმაც გადაჭარბებული დოზით მიიღო ეს ბრონქების გამაპარტოებელი პრეპარატი და პირიქით განვითარდა ბრონქოსპაზმი, რომელსაც დაჭირდა უკვე ინტუბაცია და საკმაოდ მძიმე ფორმით მერე წავიდა სახლში. გასაგებია, ალბათ არის გარკვეული სხვა დამატებითი ფაქტორები, რასაც მკურნალობის მეთოდის შერჩევისას თუ მედიკამენტების შერჩევისას ექცევა ყურადღება, როცა ვთქვათ, ადგენთ უკვე გეგმას თუ როგორ უნდა უმკურნალოთ ასთმით პაციენტს. იგივე სხვა თამდევი დაავადებები, თუ შეიძლება რისი გათვალისწინება ხდება, მაგალითად ფილტვის მუშაობა, გულის მუშაობა ან სხვა ორგანოების. აი ჩვენ წავიდა საუბარი და არ დავასრულეთ ბოლომდე რინიტთან დაკავშირებით. რინიტი ეს ალერგიული რინიტი, რინოკონიუნქტივიტი ხშირ შემთხვევაში საშინაო მტვერი და ყვავილის ეს არის. ჩვენ რისიშიში გვაქვს და პაციენტს ისი უნდა ეშინოდეს. ეს არ გადავიდეს ბრონქულ ასთმაში. ძალიან ხშირად ალერგიულ რინოკონიუნქტივიტი, რომელსაც უბრალოდ ჩვენ ვეძახით ცხვირის ემინებას და ცხვირის ქავილს და გაჭედვას, ხო, ხშირ შემთხვევაში გადადის ბრონქულ ასთმაში. ამიტომ ეს რინიტი, ცხვირი, ფილტვები, ეს ბრონქები ყველა მიეკუთვნება რესპირაციულ სისტემას, ხო? აი ძალიან ხშირად გადადის უკვე ბრონქულ ასთმაში. ამიტომ თავიდანვე ყურადღება და მიაქციოს პაციენტმა რინიტს, რომ არ გადავიდეს ბრონქულ ასთმაში. არ ჩამოყალიბდეს ეს დაავადება.